ჩაკურიანი? ჩაკურიანი 160. სულ რამდენი корпуსია? 25 корпуს. 160 ჩაკურიანი. 160 ბინა. 160 ბინა. დასრულდება როდის? კამერაზე იქნება, ინტერნეტში იქნება და აი ოღონდ ეხლა უნდა დააჭირო და დაიწყება საათის რეების აფსარ. დავიწყოთ. 20 ოქტომბერი არის გრაფიკი. მოსწებით მანამდე დავაწყოთ. 1 სექტემბერს. აი დაეწერა რეები, უკვე დაიწყო ფოტოგრაფია. ჩვენ დღეს დავიწყეთ დაწყებული უფრო სწორად მშენებლობა. დღეს სიმბოლურად კამსული ჩავაგდეთ. საფუძველი ჩაეყარა 25-16 სართულიანი კორპუს მშენებლობას, რომელიც მთლიანად დევნილებს გადაეცემა 2000 ოჯახს. ეს არის ძალიან დიდი საქმე და მე მინდა ყველას მადლობა უთხრა, ვინც არის ამ პროექტში ჩართული, პირველში მინისტრს, მშენებელ კომპანიებს და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ძალიან მალე 2000 ოჯახს გავაბედნიერებთ, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ ნამდვილად ღირსეული თავში საფარი და ბინები რასთავარია მათ საკუთრებაში გადაეცემათ და მიეცემათ საშუალება, რომ დაგეგმონ უკეთესად თავენთი მომავალი, თავი შვილების მომავალი და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუწვა იმას, რომ ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ყველა დევნილის ოჯახს ჰქონდეს ღირსეული პირობები, ცხოვრების პირობები და ამისთვის ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერს. დიმადობა.